ბატონმა სანდრომ ყველა სახის პროცენტი და საკომისიო დაფარა. ასე რომ თქვენ მხოლოდ ძირის დაფარვა მოგიწევთ. დია შენ თუ ხომ მივხვდი რომ ყველად გამიჭედა იმ ფოტოებზე. ხო, მაგრამ შენ რა სიზამდე ჩემს ადგილზე? ალბათ მოგისმენდი და დაგიჯერებდი. აი ამოვიდა ჩვენთან და დაგვემშვიდობას. საქმედი ხარ? ქუთაისში. კაია, ხوارულა პარაკი ჩემ. არა, სანდრო, უბრალოდ იმის სათქმელად მოვედი, რომ მე შენთვის ფინანსური დახმარება არ მითხოვ. გასვენების მერე მეც წამოვალ სახლში. რა თქვი? მეც წამოვალ. ხალხი რასით ჯერ კაცი არ გაციებულა და ეს სახლში მოვიდა. გაიღვიძა? ხო, რა შვებით თქვენ? რაღაცა დიდხანს გეძინა. ხო, ცოტა მეძინა მაგდენი ხანი. იმიტომ რომ ამ ხელა სანერულო მომეხსნა. პატარა ამბავია. ხო, აი მართალია. შეცედა. მაგრამ აკრა ვიფიქრე იცი? 20 წლის მერე ლიზიკოს გადასახდელი რა იყოს ის ვალი. დედა რეებს იძახე. 20 წლის მერე მთლიანად დაფარული გვექნება ეგვალი. არა იცი იქამდე რა ხდება, შეიძლება ერთიანად დიდი ფული ვიშოვოთ და მთლიანად დავფარო. დიდი ფული არ გამაგონო. შენ ქვარსაც ეგრე ეგონა და ხო ხედავ სადაც ამოყო თავი. დე, დღეს გაქვთ ცეკვა. ხო, გაკვეთრებს მერე. ой, მაკა დღეს ხო გახსოვს გასვენებაში მივდივარ. მაგრამ მე მგონი მოვასწრებ შენ გამოყვანას. ლიზიკო, ბებო, სანამ არ მოვალ ფეხი არ გაადგა არსა. სად უნდა წავიდე ბებო? რა გაგიხარდა? აიფად. დე, ფულს დაგიტოვებ და ჩაუტანე რა იმათ, თორე სერცხოლია. არ ხრანდი მგასა. მოვიშოროთ ეგ ვალიც ბარა. ანდი. დაშავით. რა, შვები. დღეს იცი შენ თავჩები. ესო, აბა ხა ძალიან კარგად მომიგცა, მაგას უნდა დავუჯერო. აი. როგორ ხარ? კარგად, თქვენ? რა ვიცი, შემოდი ყავა დავლიო. არა, ძალიან მიჩქარება, დიდი მადლობა. წავედი, გავიქეთ. აბა თქვენი იცით, არა, არ ნეგრა, ბოლოდ კარგად წამოდით, ამ ბავშვებო. მოდით ჩაი დავლიოთ. მე დილით ავჭამ. რას ქვია, კესო არ ჭამ. დილით ყველა უნდა ისაუზმოს. მიდი. აი, მასე შევჭამ. მოდი, გინდა ქურთუკიც გაიხადე, მომეცი ბებო. სად არიან ახლა ამდენი ხანია? აი, ბაია, დავშვიდი რა, ჩვენ მოვედით ცოტა ადრე. კაი, რა ადრე რაც უნდა შევიდეთ რა. მოგძანდნენ. გაჭები. რა იყო ახლა ამათ ნაცნობ ნოტარიუსთან არ მოსულიყავით, ნოტარიუსები დაირია. კარგი ერთი ნოტარიუსია. რას იზამსახლა ისეს, რასაც სხვა ვერ გააკეთებდა. რა ვიცი. სანამ ხელს მოვაწერთ, კარგად წავიკითხოთ ყველაფერი და ქალბატონი ცირა უკვე გევალდებათ.
ცირა როგორ ახარ გენაცვალე როგორ ახარ ცირა საერთოდ არ გამახსენდა რომ ნოტარიუსი იყავ გვერდს არ წამიკითხავს როგორ ხარ მარინა ლალი რამდენი ხანია არ მინახე მეგორი ნათელას ბიჭის კორტში გნახე ბოლოს ხო რაღა ბოლოს 5 წელი გავიდა მასმე დაბრძანდით თქვენ ერთად ხართ მე მგონი დიახ არ ბატონო იმსახაზე ვარ კი ბატონო კი გასაგებია ცოტა ხანს გავალ მალე დაუბრუნდები მარტო ამათყავთ ნაცნობები სხვათა შორის ამ ქალს საერთოდ არ ვიცნობ. ბაია, არაყო ეხლა ამათ. ხوار წავიდეთ. სადმე წავიდეთ? სხვა ნოტარიუსთან. აკაკი ვიცი როგორ აქო ეს ქალი? კი, მაგრამ ამათი ნაცნობი რო აღმოჩნდა. დაურეკე მაშინ აკაკის და მოუყევი რა სიტუაცია. გადი. ხო ბაია, მიხვედით? კი, აკაკი აქ ვართ უკვე. აკაკი იცი რა არის? ეს ნოტარიუსი ვალის და მარინას ნაცნობი აღმოჩნდა. როგორი ნაცნობი? როგორი და აი 5 წელი არ გვინახავს ერთმანეთიო. აცილას დიდი ხანია ვიცნობ. ერთად ბევრჯერ გვიმუშავია. ძალიან პატრიოტული და თავისი საქმის პროფესიონალი ქალია. კარგი, აკაკი, უბრალოდ მინდოდა რომ გცნობდე და თქვენი აზრი მაინტერესებდა. კარგი ბაია, კაი. კარგად. სანდოა. ნუ ხო მაინც უნდა დაგვერება. მაპატეთ გალოდინით შეგვიძლია დავიწყოთ როგორც აკაკი მამიხსნა საქმე ეხება თანხის გაყოფას ასია კი ცირა ჩვენ საერთო ნათესაობის საწყვეტით და კი ბატონო გასაგებია მოწმევინ არის მე ძალიან კარგი შეგვიძლია დავიწყოთ მაშინ ასე მე წავიკითხავ ახლა ტექსტს და სასურველი იქნება ყურადღებით მომისმინოთ როგორც მომხრემა ასევე მოწმემაც უკაცრავად ერთი წუთით ხო ზაი დე მე ვარ ხო დედა ეხლა მოვედი შენთან სახლში და ჩემ რაღაცებს ვერ პოულობ მინდა რომ ჩამოვიტანეთ ასაცმელების საწავი და აღარ მახსოვს შენთან იქნება დედა ყველაფერი კაი და იცი რა მინდა ჩემი ჭრელი კაბა სად არის ეგ ზუსტად მახსოვს დედა შენთან დევს კარადაში ნახე თაროზე რომელ თაროზე თაროზე დედა დედა იცი რამდენი თაროა მონახე კარგად რა სად ხარ შენ მე მაღაზიაში გავედი ნახე აუ ხო ვიპოვე იცი სად იყო შეტანილი ეგე ჩენი შეტენილი იქნება აი მითხარი რა ჩემი კეტები სად არის ეგენი დედა შემოსასვლელის კარადაში აწყვია ყუთში აი მადლობა ხო დედა ისე პირსახოცები აიღე აუ არა ჯერ ეხლა შედი ჩემო თახში და უკან ცოტა ღრმად ნახე ყვავილებიანია მოგეწონება დედა არ მინდა ყვავილებიანი პირსახოცი მაშინ ზოლებიანი წაიღე აი ეხლა ვაგებ და მე რა მეხლა მე რა ვაპარაკეთ მაგაზე მოვალ მე დედა მალე უკვე გადიხარ შენ კი რა მორჩები გავა ხო მარტო ხარ არა ხო კარგი დე შემოდი სალი აბა რაში მოგიხმარო არაფერში დიდი ხნით მიდიხარ არა სალი თუ გინდა აეროპორტში გაგიყვანა არა არ მინდა თუ რამე დაგჭირდეს ან დახმარება რამე რა ვიცი რაც გინდა არ მოგერიდოს მითხარი კარგი კი უთხარი და $300 არის ყოფა მეთქი მაგრამ არ გამომართვა და ზანკა ეროსტანი რო დაგთავხდა კი ალო რავი რას ვიძახ სახეებს ეულები სად არის ამდენი რა არ მოდი თუ მაგის გამო ჩამოშაოს გადაღება მე თქვენ ხო რა ფრენდ მანდ რას ქვია არ მოდი მოძებნო მე და გამოუშვი სახეობი ეხლა დროზე
ვაშა. სხვა მსახიობი უნდა მოძებნო? ვინ უნდა მოძებნონ ახლა ესე უცებ მაშინ, რა ვიცი. თავი რა უნდა? რა ვიცი, მაშინ მაფიქრე ცოტა ხანი, რა უნდა ვქნა, რა ვიცი. კაი, დამშვიდი ერთ მომისმია რა. ფუში. რა მოხდება, რომ ეპიზოდური როლია და იმ ორიდან რომ უნდა მითავმეშვას? რა ვიცი, სადოთ აბა. ვიკა, ერთ წუთი მოდი. სახეობა ხო გინდა? რა, კი, ძალიან. ხოდა მოემზადე რა. მართლა რა მაგარია. აუ, რა უნდა გავაკეთო? ანუ რთული ისეთი არაფერი არ არის რა, ეპიზოდური როლია, ძალიან პრეტენზიული კლიენტი უნდა განასახიერო რა. კეთების მეტი რა ვიცი. სალომე ტექსტი მომეწოდე თუ შეგიძლია. აი. მოკლედ, კლიენტი სადაც წერია, ყველგან შენ ხარ რა. 4 რეპლიკა გაქვს სულ. რთული არაფერი, არ ინერვიულო დამშვიდე. დავიწყო, ხო, ანუ პატარა რეპეტიცია გავიაროთ და შენ იწყებ. ვაიმე, ეს რა გამიკეთეთ? რა გაგიკეთეს? იმაზე 1 ტონი დღია თმა მაქვს ვიდრე მინდოდა. შეხედე რას გავარ. მართლა ძალიან გიხდება დამშვიდე. ყველაფერი კარგად იქნება, კარგი? არა, რა ძალიან თეატრალურია, ცოტა ბუნებრივად მიდი. ხო, ცოტა მოიშვი. პირველიც დააჩერე. ხო, გავი. მოიშვი და მეტი გამოგები. ანუ მიდი. ვაიმე, ეს რა გამიკეთეთ? არა, არ გამოვა. კაი. ელენე, შეგიძლია მოხდე. თუ არ დაგვეხმარე, ხა შენ გადაღება მართლა ჩაგვეშლება. მოდი. კლიენტი სადაც წერია შენ. მიდი, დავიწყეთ. ეს ხო? ხო. ცოტა ბუნებრივად, მიდი. ეს რა გამიკეთეთ? რა გამიკეთეთ? რა და იმაზე 1 ტონი დღია თმა მაქვს ვიდრე მინდოდა. აი, ახლიდან დაიწყე მიდი. ენა დამება. არა, მიდი. ეს რა გამიკეთეთ? რა გაგიკეთეთ? რა და იმაზე 1 ტონი დღია თმა მაქვს ვიდრე მინდოდა. შეხედე რას ვგავარ. კაი, მართლა არ გაქვს ეგრე ცუდად. ზაგარს რომ მიიღებ, აი ბევრად მაგრა გეკნება, ხო იცი? всё, ეგ არის, შეგვიძლია. სახეობი მომზადე. დავიწყე დაქსონ. აბა. გრინზე. აი, სახეობი რომელიც უნდა მოსულიყო, ვეღარ მოვიდა რა და ელენემ ჩაგვინაცვლა ძალიან კარგად. ხო? კი, ნამდვილად არ ველოდი. კი, შეიძლება ითქვას, რომ ელენემ ნამდვილად გადაგვარჩინა დღეს. ой, ჩაღელენას. მაშა იცი რა მეკითხავო? სანამ ეთერში გავუშვებთ ამ მასალას, მანამდე რომ ნახო შეიძლება? არანაირი პრობლემა არ არის, მე თვითონ გამოგიტენთ დამონტაჟებულ მასალას ეგრევე. მადლობა. მაშინ ახარ მოგაცდ. კარგად. მაგა რაშვები სამსახურში ხარ? ხო, აბა სად ვექნები? შენ რა ქენი ყავი გასვენებაში? არა დედა, ეხლა მივდივარ, 2-ზე კი არა, 3-ზე ყოფილა თურმე. ой, მე რა ბავშვები მოასწრებ? ხო და მაგიტო გირეკავ. კაი, მოვიფიქრებ მაშინ რამეს. აი დედა, ხო იცი მიუსვლელობა არ იქნება და იქნებ მოახერხო რამე. კაი, შენ არ ინერვილო, მივაკითხავ ბარას ვიდე. კაი. ხო, მაგა. სანდრო, დღევანდელი ჩვენი შეხვედრა უნდა გადავდოთ რა. რა ხდება, ხომ მშვიდობა? არა, უბრალოდ ბავშვები დედაჩემთან ყავდა დატოვებული და რაღაც აუცილებელი საქმე გამოუჩნდა და ვეღარ ვახერხებ. კარგი, გასაგებია. იმედია ხვალ მაინც ნახა. ხო, ხოლო ჯობებს. კარგი, მოგვიანებით შეგეხმიანები. კაი, დროებით. ანგო, ხომ მოხსნა სახლი? კი, ხო გითხარი უკვე. ეს ფორტეპიანოც ძალიან მომწონს უკრავ ხოლმე. მამიგო, ეს ფორტეპიანო არის ჩვენი საგვარეულო ტვირთი. მე ხო ვზიდი აქეთ-იქით ამდენი წელიწად, ხო გშენჯერი. კაი, ხა გეტყვი რატო გიხავე რომ მოსულიყავი. აი, ისმე. დედას ველაპარაკე უკვე და მინდა რა შენს გითხრა. მითხრა. თურქეთში მივდივარ. ძალიან კარგი. მარტო მიდიხარ? არა, იკასთან ერთად. იკა?
ჩემი შეყვარებულია. მე არ ვიცნობ, ხო? არა, არ იცნობ. როდის მიდიხართ? არ ვიცი, ამ კვირის ბოლოს წავალთ ალბათ ერთი კვირით. დედა შემოგავა. რა დღეს შენი ეგეთებია? შენ რა უასხე? რა ვიცი, რა უნდა მიპასუხა? რა იყო, შენც ეგრე ფიქრობ, რომ რა დროს ჩემი ეგეთებია? არა, მე ეგრე არ ფიქრობ. ძალიან კაი გამიხარდა, რომ ესე შეხვდი ამ ამბავს. აბა რა გინდა რომ ეხნა ახლა? შენ უკვე ზრდასრული და ჭვიანი გოგო ხარ და შენ უკვე თარიცი შენ ცხოვრებისთვის არ არის. ისე რაც უფრო მე დროს გაატარებ საყვარელ ადამიანთან ერთად, უკეთესია ორივესთვის რო იცოდე. მე აღარ გექნება ეს იმედ გაცნობები და არ აღმოჩნდება მე რომ თუნდაც სხვა ადამიანი ყოლებია. ხა როგორც შენ და დედას ხო? დაახლოებით. არა თუ მართლა გიყვარს და გინდა რომ იმასთან ერთად წახვიდე, უნდა წახვიდე რომ. ხო იცი ხო მე ყოველთვის. მადლობა. ესე იგი შენ ახლა გჭირდება ფული. არა, რა ვიკას ნათესავი გპატიჟებს და დაგჭირდება მაინც. ჩავალ ახლა ბანკომატიდან გამოვიდე და მოგწე. აი, მადლობა. ესე როგორ ბიჭია ეგ შენი იკა? რა ვიკაი ბიჭია ძალიან. ერთსამი. ალო. მივედი დედა სახლში. ჩემო თახში ხარ? უი, კი, რა დღეს ჩაგიგდი აქავრობა. დავალაგებ მერე. ყველაფერი ნახე? მგონი კი. მან მაგიდაზე დაგიტოვე ფული წიგნში. რა ფული? შენ რომ მომეცი. რატო დედა? იმიტომ რომ მერაბის ფული არ მინდა. კარგი რა. კაი, ეგრე მირჩევნია რა. წავედი ახლა. მიდი ხარ უკვე? ხო. გიო მამა კითხავს. მანჩო ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის. დიდი გამოცდილება მივიღეთ, ან ძალიან მაგარი ხალხი გავიცან. კაი, რა მადლობა. ჩვენთვისაც ძალიან კაი იყო შენთან მუშაობა. რას აპირებ? მე ჯერ დავისვენებ და მე სწავლას გავაგრძელებ. ძალიან კარგი. მანჩო გამარჯობა. გამარჯობა. როგორ ხარ? რა ვიცი, ცოტა ცუთხასი ეწევა. ცოტა? რავი, ერთ-ერთ საუკეთესო თანამშრომელს უშვებ. შენ მზად ხარ? კი, დავიმშვიდობე ყველას და შეგვიძლია წავიდეთ. დია, ერთი წუთი არ წახვიდე ხო, რაღაცას გამოვიდე. რატო? ყდება გული რომ მიდიხარ. რა ვიცი, კი ცოტა, მაგრამ მირჩევნია რომ სწავლა გავაგრძელო. როდემდე უნდა ვიმუშაო მიმდანო. აუ, წავიდეთ რა დღესადმე რა. მაგალითად? კინოში. წავიდეთ. წავიდეთ. ეს რა არის მანჩო? ეს არის ძალიან მაგარი კულინარიის წიგნი და იმედია გამოგადგება. აუ, რა საყვარელი ხარ. ძალიან დიდი მადლობა. აი, რა მადლობა. ძალიან გაგვიხარდება თუ შემოივლი ხოლმე. აუცილებლად შემოვივლი. მოდი გაკეთე. აბა შენც შემოგვიარე ხოლმე, ძალიან გაგვიხარდება. აუცილებლად შემოგივლი. ნახვამდის მანჩო. კარგად, ნახვამდის. წავედი. ხო, რა შეფ სადახე? სახლში ვარ, რა არის? ბიჭო, მე და დედა ვაპირებთ კინოთეატრში წასვლას და არ გინდა რომ წამოხვიდეთ ეკოსთან ერთად? ვარცალია რა მე რა. აი რატო? შტეკა უნდა ვნახო უეჭველი რა. ხო და მე რო ვნახავ გამოგივლით და ერთად წავით რა, მაგრამ გავისურვებ. ბიჭო, არა რაღაც სხვა გეგმები გვაქვს რა. კაი ხო. შემოდი ხარ შეჩემო. ხო, აი მოვწევ და მოვდივარ რა. შიგნითაც ვეწევი, შემოდი რა. აბა მოდივარ. მოიცა უპასუხებ რა და მოვალე. ხო. სად ხარ ტატო? გიორგისთან ერთად ვარ, აი ხო. მთელი დღეა გირეკავ და გამორთული გაქვს ტელეფონი. ხო იცი რომ ნერვიულობ. კაი, აგარ ნერვიულებს დამიჯდა რა ტელეფონი რა. კაი, რა დაგერეკა მაინც. რავი, აღარ გამახსენდა რა თეკო რა. ხო და მეც მაგას გეუბნები რომ ამ ბოლ დროს საერთოდ არ გახსენდები. კაი, არ დაიწყო ეხა გეხვეწები რა. არ ვიწყებ არაფერს. სათხად არ ნახავ. გიორგისთან ერთად ვარ რაღაც საქმეზე და აქ უნდა ვიყო ჯერ რა. კაი, დამირეკე მე თუ რამე. ხო, კაი, დავაი. ტელეფონზე ლაპარაკობს და შემოვარო. ვაფშე რა როჟარები.
მას მეკითხები ჩემი მოყვანილია. შენ გელოდებიან ფული მიეცი და დაჭი. იარაღი დანა რამე ხوار გიქის. არა. კარგი დაჭიქი. აუმარჯოს. შოთა. ვეთლი. რამდენი ხანია არ მინახე. რა ქონდა ხედავ? როგორ მომე, აბა სადუნო მხედავდე. წამო რა დავიწყოთ. რა, ბიჭო უნდა გავიდე რა. მოიცა რა, სადუნო გახვიდე. მოდი ორი ჭიქა, ორი სიტყვა თქვა რაღაცეები. შაშო, ბიჭო, შენ კიდე ლექტორო? კი, ისე იყო. არაყი ხო? ხო რა, დავლიოთ თითო ჭიქა რა. ხო დალევ შენ. არ ვიცი რა. დალევს კაცო, დალევს. შაშვები როგორ ახარ? რა ვიცი, არა მიშოს. შენ როგორ ხარ? რა ვიცი, აბა მეც. 4-5 წლის წინ რაც ვიყავი, იგივე ვარ ახლაც. რამდენი წელია ბიჭო არ მინდა. დიდი ხანი. გასაკეთებ ახლა. არაფერს შემოვედი მეთქი ერჩიკას დავლებ მეთქი და. სვამ კიდე? არა, ეხლა რაღაც. პრობლემები მაქვს სახში და. აიწყო ისე ხო? არა. კვირაში მაქსიმუმ აერჩიკას თუ დავლებ. ერთი ჭიქა ჯამთელობა შეგას. აგე. რა შვები ბიჭო, რა შალეჩო? რა ვიცი. შენი ვაშკაცი როგორა? ჩემი ვაშკაცი უკვე სკოლაში წავიდა სხვათა შორის. კი ბიჭო, ყოლა უკვე. დალევ ხო? დალევს არ ვიცი რა. ალო. ლევან, ბოდიში რომ გირეკავ, მაგრამ სახში მალე მოხვალ? კი, მაია. რა ხდება, ხო მშვიდობა? ეცი რა, საბა კითხულობს და თან ჩემი წასვლის დროც არის. აი 20 წუთში მოვალ რა. კარგი? კარგი ლევან. კარგი. აუ ბიჭებო რა, ბოდიში, მაგრამ უნდა გავიდე რა. კარგი, სად უნდა გახვიდე? ხო რა, 1-2. კარგი რა, ერთი ჭიქა დავლი. რა დაგემართა. თუ ვინმე მეკითხოს უთხარით რომ შეხვედრაზე ვარ, კარგით? კალპტონ დოდო, ეხლა ვაპირებდი თქვენთან შემოსვლას 6 წუთი თუ გაქვთ რაღაც მინდა გითხრათ. კი, როგორ არა? 2 დღით მინდა შეებულების აღება, ქალაქიდან გავდივარ და ამ შუაკვირაში? ხო, ქორწინების იუბილე მაქვს და შენ საპატიო მიზეზი გქონია. ისე მე ძალიან მიყვარს, როცა ჩემი თანამშრომლები ბედნიერები არიან, მაშინ სულ სხვა შედეგები იდება. კარგი. სად მიდიხარ თუ საიდუმლო არა? ყაზბიგში გავიცენთ ერთმანეთი თავის დროს და ძალიან კარგი. კარგი, მაშინ მანამდე ჩემთან წამოდი, ჩემ კომპიუტერს მე უკვე რაღაც ვირუსი აქვს და დამეხმარე რა, მე ძალიან ბევრი საქმე მაქვს. მაკა რაღაც ძალიან ხერხულად ვიქრძენი დღევანდელი დღის გამო, თავი და ვერც გნახე წესიერად რომ დაგლაპარაკებოდი. არა უშავს. არა, უბრალოდ არ მინდა რომ რამე არასწორად გაიგო. თქვენი ცხოვრება ეგ და მე არ მეხება მარკა. არა ხო, მაგრამ არ მინდა რომ იფიქრო რომ რაღაცა ჯეის ოჯახს უნგრევდა რაღაც. საერთოდ არ ვფიქრობ ამ თემაზე. არავინ არ იცის, მარტო შენ იცი. თან რაღაც ძალიან უცებ მოხდა, ყველაფერი ვერც მე ვერ გავიგე რა. კაი არის ნაბოლო, მე არავის არ ვუტყ. კომპიუტერსაც ეშველა და ჩემ შეგვიძლებას დაიწყო. ხო, მოვიზარდოთ რაღაცები იდეაში რა და წავმოკლით. ნახონდეს. კარგი. ეს ბილეთები გამომართი. წავდე და პოპკორნს ავიღე. ამეცამა. ნახე რამდენი ხალხი არის, დამიცადია, კაი? კაი.
გია როგორ ახალ? ვიცი ამ ხანი აფსოლუტები მე კი არა, მეც კი არა, მე ვარ თუ ვარ. ჩვენ კიდე საერთოდ არ ვიცით რა ფილმზე მოვედი. ძალიან მაგრა მოგეწონება დამჭერა. ჩემს საერთოდ ხარ? არა, მეგობარს ერთად ვარ პოპკორნს მეგობს და კაი, ვიყიდე მეც. კაი, მიდი. არა, დღეს წამოვედი სამსახური. რატო? მაინც ვაპირებდი წამოსვლას რა. სხვა რამე მინდა რა ვაკეთო. რატო არ მოგწონს? ხო, რა ვიცი, მინდა რომ სხვა რამე ვაკეთო. მომეც მეშინე რომ არ მომგესდეს ყველაფერი. არა, თუ გიყვარს შენი საქმე არ მოგვეზდებოდა. ეხლა თუ არ გიყვარს ძალიან მოსაბეზრებელია. მართლა. მე ხო ჯერ ჩამბერები არსად. რაზე გინდა რომ ჩააბარო? რაზე მინდა და ვფიქრობ ბიზნესის ადმინისტრირებას. აუ, ერთი წუთი რა. ხაილო. რა ხდება? აუ, კი, რა გთხოვ? კაი, ძალიან დიდი მადლობა. ჩემი თანაშრომელი ხარ და ყოფილია. და ზარეულების ვორქშოპზე ჩამწერა. რა მაგარია, ეხა ბევრი დრო გაქნება ეგეთი რაღაცებისთვის. ძალიან მაგარი ქენი რო წამოვედი. შენი საქმე შენი. თან მაინც დროებით ვიყავი. ცოტა, მოდი, ეს არის დეა, ჩემი ძის მეგობარი და ჩემი ძმა საკარი. გამარჯობა. დეა. ცოტა. სასიამოვნოა. გია, ცოტა ჩემი მეგობარი გიორგი ჩემი. გამარჯობა. გამარჯობა, ცოტა. ავიდეთ? ავიდეთ, ხო. ამერში ხარ? ჩვენი მეცხრეა. ჩვენი მეცხრე. გამარჯობა. ნასვამი ხარ? ო, ცოტა. სად არის საბა? საბა მაიამ მოიყვანა ძინავს. მაიას ეჩქარებოდა და სახლში ვერ დატოვა. ხო წავიყვანა. ძლივს დავაძინე ლევან. ისედაც განერვიულებული იყო. და რა მოხდა რამე? გელოდებოდა, სხვა რა უნდა მომხდარიყო. ხო და წავიყვან, გავაუძე და წავი. ესეთ მდგომარეობაში, ლევან, მე სულ არ მინდა რომ საბამ გნახოს. რა მდგომარეობაში, თამრიკო, არაფერ მდგომარეობაში არ ვარ, ბავშვი მინდა წავიყვანო. ისევ დაიწყე ხოსმა. ისევ დაიწყე სმა. არ დამისყეთ თამრიკო, სმა, შევხვდნენ ბავშვების მეგობრები და შევყევით ლაპარაკს. 5 საათის წინ დაგირეკა მაიამ. გელოდებოდა. შენ არც გაგხსენები ვართ. გეუბნები თამრიკო, რომ შევხვდნენ 5 წლის უნახავი მეგობრები თვითოჭიქა დავლიეთ და დამაგვიანდა ამიტომ. ლევან, არ მინდა შვილო ისევ იმ მდგომარეობას რო დაუბრუნდე, გესმის? მაგაზე არ ინერვიულო. როგორ არ ვინერვიულო. მაშინაც ესე იყო. მეგონა რაღაცა ყველაფერი დაალაგდა, ბავშვიც დაწყნარდა. მითხარი რა ხდება, ლევან? არაფერი არ ხდება. დიდი მადლობა, რომ საბას მიხედე. ეხლა გავაღვიძებ და წავიღებ. არავითარ შემთხვევაში საბას არც გააღვიძებ და არც წაიყვან აქედან. კარგი, მაშინ წავალ. დაბრძანდი. ისე შენც რო დარჩენილიყავით არ გსიზავ. არა, მაგრამ აი ესეთ მდგომარეობაში ქუჩაში როგორ უნდა? რა მდგომარეობაში თამრიკო, არაფერი მდგომარეობაში. ლევან, მე შენ გაფრთხილე. კი. ვიცი რა ვიფიქრე ვაფშე? რა? ხო არ გავიცნო თქო შენები. დედა ჩემი და მამა ჩემი? ხო რა. ამდენი ხანია ერთად ვართ და მგონი უნდა მიცნობდნენ. მოდი, შევაჭა. როგორ ხარ? წაიგე, გაიცანი, ეს არის ჩემი ოჯახის დიასახლისი, ნანა, მაშო. ძალიან სასიამოვნოა, მაშო ვარ. და გაუმაცხარი ხალხია. ყველაფერი გაუსიდიათ. აი ყველაფერი რა. სარეცხი მანქანა, ჭურჭელი, ყველაფერი ჩემი ფულით ვიყიდე რა. დაურეკე, რა არ გაინტერესებს რას გეტყვი. რას ნიშნავს მოკიდებ ხელს და წაიყვან? აბა, ამას როდემდე უხუროს ბავშვმა მდგომარეობას. რა მდგომარეობას უნდა უყუროს? რა მდგომარეობას? ერთხელ დავლია, ლოთი ხო არა ვარ რა?